როგორც ხედავთ, რამდენიმე მაგალითი მაქვს დაწერილი და მინდა გავარკვიო თითოეულ შემთხვევაში, აი ეს CDD-ები, ნებისმიერი აი ეს წვილი CDD-ების პირდაპირ პროპორციული არის ერთმანეთის თუ უკუპროპორციული და უცებ შეგახსენებთ, პირდაპირ პროპორციულობა გვაქვს, როცა m-ი, რაიმე m-ი, ტოლი არის რაღაცა კოეფიციენტჯერ n-ის და ეს არის პირდაპირ პროპორციულობა, რაც ნიშნავს, რომ m-ი რამდენჯერაც შეიძლება იმდენჯერ შეიძლება n-იც და უკუპროპორციულობა გვაქვს, როცა m-ი არის ისევ ერთი CDD და ეს არის გამრავლებული რაღაც კოეფიციენტზე და შებრუნებულზე მეორე CDD-ს. ანუ ეს ნიშნავს, რომ m-ი რამდენჯერაც გაიზრდება, იმდენჯერ შემცირდება n-ი და პირიქით. ანუ ეს არის პირდაპირ პროპორციულობა, ეს არის უკუპროპორციულობა. თუ ერთ-ერთ აი ესეთ სახეზე მივიყვანთ ყველა გამოსახულებას, ეგრევე დავადგენთ, როგორი არის ეს გამოსახულება, რას გვიჩვენებს, პირდაპირ პროპორციულობას თუ უკუპროპორციულობას. ამისთვის მოდი, აი პირველ მაგალითში მაგალითად, მოდი ავდგეთ და ორივე მხარე გამომრავლოთ n-ზე. მარცხენა მხარეც გამომრავლოთ n-ზე და მარჯვენა მხარეც გამომრავლოთ n-ზე. მაშინ რა გამოვა? მარცხნივ დაგვრჩება მხოლოდ m-ი და მარჯვნივ დაგვრჩება 1/7-დი გამრავლებული n-ზე. 1/7-დი არის რაღაც კოეფიციენტი და ეს გამრავლებული არის n-ზე. ესე იგი, მივიღეთ, რომ m-ი ტოლი არის კოეფიციენტჯერ n-ის, რაც ნიშნავს, რომ ეს არის პირდაპირ პროპორციულობის მაგალითი. ეს არის პირდაპირ პროპორციული, დავწერ. გრძელი სიტყვა ძალიან. კარგი. შემდეგ. მოდი გავაგრძელოთ ახლა ეს მაგალითი, ესე იგი. გვაქვს a ჯერ b ტოლი არის -3-ის და ყოველთვის როცა გვინდა დავადგინოთ პირდაპირ პროპორციულია რამე თუ უკუპროპორციული, კარგი არის რომ ეს CDD-ები გადავიტანოთ საპირისპირო მხარეს ტოლობის და ეგ უფრო ნათელს ხდის და არ დაგვაბნოს. აი მაგალითად ავდგეთ და აქეთ ყველაფერი გავყოთ a-ზე. ესე იგი, აქეთ ესეც გავყოთ a-ზე და ესეც გავყოთ a-ზე. მაშინ აქ დამრჩება b და მეტი არაფერი და აქეთ დამრჩება -1, უფრო სწორედ -1 მესამედი არაფერი შუაში. -3 გამრავლებული 1 გაყოფილი a-ზე. აი ესეთი რაღაც გვექნება აქ. ანუ -3 გაყოფილი a-ზე იგივე რაც -3 გამრავლებული 1 გაყოფილი a-ზე. და ახლა ეს გამოსახულება რა არის? აი ზუსტად ესაა, ხო? ანუ -3 არის რაღაც k კოეფიციენტის როლში და 1 გაყოფილი CDD-ზე გვაქვს, 1 გაყოფილი a-ზე. აქ 1 გაყოფილი n-ზე, იმიტომ რომ m-ი და n-ი გვაქვს, აქ a და b გვაქვს. ესე იგი, გამოდის რომ ეს არის უკუპროპორციულობის მაგალითი. კოეფიციენტი მრავლდება რაღაცა CDD-ის შებრუნებულზე, ცვლადი CDD-ის შებრუნებულზე. ამიტომ აქ გვაქვს უკუპროპორციულობა. ესე იგი, ეს თუ იყო პირდაპირ პროპორციული, აქ არის უკუპროპორციული. ორც, აი ესე დავწერ შემოკლებით. შემდეგ XY-ი ტოლი არის 1/1-ის. მოდი ავდგეთ და ორივე მხარე გავყოთ თქვათ X-ზე. ესე იგი, ესეც გავყოთ X-ზე და ესეც გავყოთ X-ზე. აქ მექნება მხოლოდ Y-ი და აქეთ დამრჩება 1/1-დი გამრავლებული 1 გაყოფილი X-ზე. ესე იგი, ისევ აქ გვაქვს Y-ი ტოლია კოეფიციენტჯერ X-ის შებრუნებულის. რაც ნიშნავს, რომ ესეც არის უკუპროპორციულობა. აი ესე დავწერ, უკუპროპორციულია, ნელ-ნელა ვამოკლებ. კარგი. შემდეგი მაგალითი თითქოს პირდაპირ წარმოდგენილიც კი არის. უბრალოდ შეგვიძლია შევაბრუნოთ, რომ თანმიმდევრობა დავინახოთ უფრო სწორად. აქ ვიწერია, რომ n-ი ტოლი არის რაღაც კოეფიციენტჯერ m-ის შებრუნებული CDD-ის. ანუ n-ი უდრის, უი, სხვა ფერი ამიღია. n-ი უდრის 9-ჯერ 1 გაყოფილი m-ს. სადაც 9 არის კოეფიციენტი, როგორც აი k და 1 გაყოფილი m-ზე გვაქვს და n-ი. აქ ნუ პირიქით m-ი და n-ი არის. მოკლედ ესეც აშკარად არის უკუპროპორციულობის მაგალითი, ამიტომ აი ამას აქედან მივთითებ ბარემ მეტი რომ არ წერო. და ახლა ბოლოს საინტერესოა ეს რა იქნება. ნუ რომ კონდეს მაგალითად 1/3 გამრავლებული a-ზე ან -a-ზე, მაშინ ეს იქნებოდა პირდაპირ პროპორციულობა. ამ შემთხვევაში ნამრავლი არ გვაქვს, ამ შემთხვევაში გვაქვს ორი სხვადასხვა წევრი, ანუ არც ეს კოეფიციენტი არ არის, ეს არც გამრავლებული a-ზე, არც a-ს შებრუნებულზე, ამიტომ სინამდვილეში აღმოჩნდება რომ აქ პასუხი არის არც 1. და მინდა რომ ეს კარგად დაგანახოთ, რატომ არის არც 1 და ამიტომ მოდი რაღაც მაგალითს მოვიყვან. აი მაგალითად, პირდაპირ პროპორციულობის შემთხვევაში რა ხდება, როცა გვაქვს m-ი და n-ი. ვიცით რომ 1 რამდენჯერაც იზრდება ან მცირდება, მეორეც იმდენჯერვე იზრდება ან მცირდება. მაგალითად, m-ი როცა არის 1/7-დი, m-ი როცა უდრის 1/7-ს, n-ი უდრის 1-ს, ან პირიქით შემიძლია მეთქვა n-ი როცა 1-ია, m-ი გამოდის 1/7-დი. ახლა მე რომ ავდგე და n-ი გავზარდო 7-ჯერ, ანუ n-ი რომ გახდეს 7, მაშინ m-ი გახდება 1/7-ჯერ 7, რაც არის 1-ის ტოლი. ანუ რა მოხდა? მე n-ი გავზარდე 7-ჯერ, ანუ გამრავლე 7-ზე და შედეგად m-იც გაიზარდა 7-ჯერ, ანუ გამრავლდა 7-ზე. ესე იგი, პირდაპირ პროპორციულობა ამბობს, რომ თუ 1 ცვლადი გაზარდე რაღაცა ჯერ ან გაყავი რაღაცა ჯერ, კერდა გაყავი რაღაცაზე, ზუსტად იგივე უნდა უქნა მეორე ცვლადსაც. ახლა უკუპროპორციულობას დავაკვირდეთ. უკუპროპორციულობის შემთხვევაში გვაქვს, ნუ აქ გვაქვს a და b, ხო? მაგალითად შევხედოთ ამას, როცა a არის 1-ის ტოლი, b არის -3-ის ტოლი, ხო? a როცა უდრის 1-ს,
b უდრის მინუს 3-ს. მოდი ახლა ავდგეთ და a გავხადოთ 3. ანუ a გავამრავლეთ 3-ზე. 3-ჯერ გავზარდეთ. რა მოუვა b-ს? b გახდება მინუს 3 გაყოფილი 3-ზე, რაც არის მინუს 1. ესე იგი b შემცირდება 3-ჯერ, ანუ გამრავლდება 1/3-ზე. რაც მართლაც უკუპროპორციულობის სწორი შედეგი არის, ასე ვთქვათ, ანუ უკუპროპორციულობას ეს მოაქვს, რომ 1 ცვლას რომ გავზრდი n-ჯერ, მეორეს შევამცირებ n-ჯერ. და ახლა მოდი დაუკვირდეთ ამას. აქ გვაქვს ისევ a და b. აქეთ იყოს a და აქეთ იყოს b. და ვთქვათ a როცა არის 1, რა ხდება? 1/3-ს გამოკლებული 1 არის მინუს 2/3. და მოდი ახლა ავდგეთ და a ვთქვათ გავამრავლოთ 1/3-ზე. ანუ a გავამრავლოთ 1/3-ზე, ანუ a გადაიქცევა 1/3-ად. ა 1/3-ს რომ გამოვაკლო 1/3 არის 0. და გამოდის რომ a როცა 1/3-ზე გავამრავლე, b არც 1/3-ზე გავამრავლე, არც 1/3-ზე გავყავი უბრალოდ რაღაც 2/3-ით გადავაჩოჩე, ანუ 2/3 დავუმატე და მივიღე 0. ანუ არც გამრავლდა რამაზე, არც გაიყო რამაზე, იგივენაირად არ შეიცვალა და არც შებრუნებულად ამ ცვლილების. რაც ნიშნავს რომ ეს არ არის არც პირდაპირ პროპორციულობის მაგალითი და არც უკუპროპორციულობის მაგალითი.